ფიქრობ და შენ ძალიან მოგიხდება. აქ რო გაიკეთო წერტილი. ხალი? ჩემი აზრით, შენ ძალიან მოგიხდება, აი წარბები რო ესე ჩატეხილივეთ, ასე გადაბმულად ქონდეს. ეხა შენ. მე ვფიქრობ, რომ შენ ძალიან მოგიხდება ის აქ ასე რო გაიკეთო. შესავი? მჰმ. ჩემი აზრით ძალიან მოგიხდება წითელი ლოყები. ეხა გისმენ. მე ვფიქრობ, რომ შენ აი ამ ხელა ტუჩები რო გქონდეს. ძალიან მომიხდება, ხო? აჰა. ჩემი აზრით ძალიან მოგიხდება ძალიან გრძელი ლაინერი. აი ასეთი გამოვიდა. მე მაუქს ვარ ეხლა. რომ შენ გაიკეთო აქ ხალი. მე ვფიქრობ, რომ შენ ძალიან მოგიხდება შუბლზე კიკინა. აი აქ რო გაიკეთო დიდი კიკინა. მე ვფიქრობ, რომ შენ გაიკეთო დმები ასე ჩემნაირად. ერთნაირად გქონდე? აჰა, არ. შუბლზე წითელი ხალი გაკლია და ძალიან მოგიხდება მე მგონი. აბა, შენ ჯერია კიდე ერთხელ? მე ვფიქრობ, შენ ძალიან მოგიხდება ასეთი ცხვირი რო გქონდეს. და დაამატე ხო? ჩემი აზრით ძალიან რა მოგიხდებოდა. მოიყვე, ჩემზე არაფერი არ გაქვს შენ და ძალიან მოგიხდება შავი პომადა. ეხა შენ ჯერია. მე ვფიქრობ, რომ შენ გაიშავე ერთი კვილი. რანი ხდება? შეხედეთ. მართალი ეხა ჩემი აზრით შენ ულვაშები გაკლია და მაგარი იქნება ძალიან. მაჩვენია ბოლო. მართალ მაუქს გავარ ბავშვებო. აი მართალ მაუქს. აბა გვეყოფა მე მგონი ერთი მითხარი და ვსიო. მე ძალიან მინდა რომ შენ ცხვირიდან სესხლი მოგდიოდეს. ვსიო, ძალიან მაგრები ვართ. აბა, ვყავთ ჩახჩველი..